წაგიკითხავთ და თავს არ აფშინგაცხენთ. აპლოდისმენტები, ესე ქვია ლექსს. მიძღვნილ ლექსების ყრება. ეს წითელი ლენტი. ქალის უჩუმი ვნება და უხმო აპლოდისმენტი. ახალ ცხოვრების გახსნა, მოლაპარაკების მაგიდები, რაღაც დაუწყო ახსნა თუკი სიყვარულო არ გინდები. გული ორად მქონდა გაყოფილი. გული სამუდამოდ ღელავს. უკვე აღარაფრით ვიყავ კმაყოფილი, რაღაც ნაბიჯებით მქელავს. თუკი გაგაოცე იმ რითმით, არა მეკუთვნის ამ ბორის მეტი, გული წაიღეთ მიირთვით, რად მინდა აპლოდისმენტი. ბევრი გამიგია ჰიბრიდები, მას ვერ შეამჩნევდა მოზარდი, უშენ სიყვარულოდ ვიბრიდები, ლექსით მუსიკოსი მოცარტი, რაღაც უსაშველოდ მდევს და თუკი სამუდამოდ დამირჩები. თავსაც დამანებებს სევდა, ლექსის დაგხატავენ დავინჩები, დამორცხვებულნი კისერს იღერებენ, შენი სახე დამსდევს და ლანდები, ყველა რითმი ერთად გიმღერებენ ჩემი სიყვარულის ტალანტები. ცრემლი მოიწმინდე, გოგონია, გრძნობა სათამაშო რომ გგონია. შენ რა გეგონა, არ მომისმენდი? ახლა შენზეა აპლოდისმენტი. მე რა მივიღე სხვა ამის მეტი, ქალის სიყვარულით დადნობა, სხვა გაცვეთილი აპლოდისმენტი. სულ ყველას დიდი მადლობა.